ხო გიპასუხეს ჩემმა მეგობრებმა, ჩემ სათქმელს მიტინგზე ვიტყვი რა. მიტინგზე. ვერდი ყიო თავ. ლევან გაიხარო. ლევანი, კომენდანტ მიიღო. პოლიციის ქვედანაყოფები. ეს არის ის. ნურავის გონია, რომ ვისიც მათ არ დავიღლები, ბოლომდე შევიყვან. სანამ სისხლი მიდუღს, ბოლომდე შევიყვან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. преступление в августе преступление когда он фальсифицировал все и выборы президента и выборы парламента я был первым или вторым или третьим человеком который он обманул а потом он обманул всю Грузию и France 24 საფრანგეთში გამიშდე. ფრანგული ტელევიზია. აა. შაბათ, უფრო შაბათ, არა, ხვალე, იმიტომ რომ შაბათ დიდი იმ ნაწილში იმიტომ რომ შევატყე რეაქციებს, რომ არა ერთგვაროვანია რა და არა ერთგვაროვანი რეაქციების შემთხვევაში შეიძლება განცხადება დატო, მაგრამ რაღაცა ტექსტები შეცვალო რა. აი, ხა აქვს ულტიმატუმი სუნი და შეიძლება გქოს მე გთხოვთ და თუ ამას არ გააკეთებ, მე ჩემი შეფასების უფლებას ვიტოვე. და მართული და მე საავადმყოფოში ჩაიგდებ რა. და ტელეფონი გინგამ აი უთხრა რომ რა უთხრა პასუხი იქნებოდა ევროპაშიო დარეცავდნენ მოდი ამას ყველა რა ხო ფასარი ჯერ ის მაგირე